გამარჯობა, გამოვიდეო ში. აგიხსენეთ, როგორ შეგიძლიათ გამოიწეროთ ნივთები ინტერნეტიდან, ონლაინ მაღაზიებიდან, როგორც არის Amazon-ი, eBay ან AliExpress-ი. ვინაიდან უმეტესობას ამ საიტების მხარდაჭერა არ აქვს საქართველოს ჩამოტანის, ან თუ აქვს ძალიან იშვიათ ნივთებზე, უმჯობესია დარეგისტრირდეთ third party კომპანიაში, რომელიც შუამავალია ამ კომპანიებსა და ჩვენს შორის. ჩვენი ოთახი გვექნება ამ საიტზე, მათ მისამართი მივუთითებთ და Amazon-ზე როდესაც რაიმეს გამოიწერთ, მათ მისამართზე მივა ამერიკაში, ან რომელიმე ქვეყანაში, რომელ მისამართსაც ავირჩევთ. Და შემდეგ უკვე მათი პასუხისმგებლობა იქნება, რომ ჩამოიტანონ აქ. Და მათ გადავხდით წონის მიხედვით დახას. Მე მაგალითად ვიღებ Intel Express, Inex Groups, საიტი არის Inex.gg. შედეთ და რეგისტრირდით. ძალიან ადვილია, ფიზიკური პირი. ჩაძახთ ელფოსტას პაროლს, გამოიმართ პაროლს, გააგრძელებთ. Შემდეგ მოგთხოვთ, ერთადერთი რაც დამატებითად ჭირდებათ არის თქვენი მისამართი და პირადი ნომერი. Და რა თქმა უნდა, სრულწლოვანი უნდა იყოს. როდესაც უკვე დარეგისტრირდებით, უბრალოდ გაიარეთ ავტორიზაცია და შეხვალთ თქვენ გვერდზე. შემდეგ გადადით თქვენ ანგარიშზე, თქვენ სახლს დააჭირეთ და ჩამოდით მისამართებზე. Აქ შეგიძლიათ ნახოთ ტარიფები, რომელი ქვეყნის მისამართი რა ფასებში შეგიძლიათ გამოიწეროთ, მაგალითად 1 კილოს წონა ღირს ამერიკიდან $8.50 და ასე შემდეგ სხვა ქვეყნებზეც შეგიძლიათ გადახედოთ. Და დაბლა ჩამოთვლილში აქ მისამართებია, რომელიც შეგიძლიათ მიუთითოთ თქვენს საიტებზე, საიდანაც რაღაცებს გამოიწერთ და თქვენს სახელზე მივა მისამართზე. მაგალითად შევიდეთ Amazon-ზე და ცდილობთ რაიმეს გამოწერა. როდესაც უკვე იპოვეთ ნივთს, რომელიც გამოწერაც გინდათ, უბრალოდ აირჩიეთ Buy Now ან Add to Cart და შემდეგ სხვა გზით შეგიძლიათ გამოიწერთ. დაემატება თქვენს კალათაში და შემდეგ იქიდან ერთდროულად შეგიძლიათ მრავალი ნივთი ერთად გამოიწეროთ. ამ შემთხვევაში აირჩიეთ Buy Now. Აქ თუ მისამართი არ იყო, შეგიძლიათ Ship to-ს დააჭიროთ და აირჩიოთ Add a new shipping address. შეგიძლიათ ეს გამოტოვოთ, არ არის აუცილებელი. აქ თუ უკვე ის მისამართი არჩეული, რომელიც ჩვენ მიუთითეთ, პირდაპირ შეგიძლიათ გავაგრძელოთ. Თუ არა, დააჭერთ change მისამართს და add new address, დამატეთ ახალი მისამართი. აქ შეახსოვთ ამერიკას, თქვენ სახელს და გვარს სრულად, როგორც Inex-ის მისამართზე წერია. შემდეგ ტელეფონის ნომერს, Inex-ის ტელეფონის ნომერს უნდა მიუთითოთ ყველაფერი. Და city-ში უნდა მიუთითოთ, რა თქმა უნდა, როგორც აქ არის Wilmington-ი, ჩემ შემთხვევაში. Და ასე შემდეგ. ყველაფერს რომ მიუთითებთ, მაგალითად Delaware-ს, state-ში და zip code-ში 9 რა წერია 19805 გაირჩევთ use this address. შეგიძლიათ ესეც მოდიშნოთ, რომ სტანდარტულ მისამართად დააყენოთ და ყოველ ჯერზე აღარ შეგიკითხოთ. მე რა თქმა უნდა დოკუმენტირებული მაქვს ეგ. ავირჩევ use this address. შემიძლია ავირჩიო უბრალოდ დოლარი, ჩამოვალ დაბლა. და თუ $25-ზე მეც ხარჯავთ, აქ სხვა არჩევანიც იქნება. Amazon-ის უმეტეს პროდუქტზე მხარდაჭერა აქვს ამ free shipping-ის. და თუ free shipping-ი აქვს თქვენ ამ პროდუქტებს, რომელსაც ვყიდულობთ, Prime-ის free shipping-ის გარდა ასევე იქნება ცალკე free shipping-ი, რომელიც აუცილებლად უნდა აირჩიოთ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში shipping-ში გადაიხდით თანხას. რადგან ეს $25-ამდე არ არის ჩვენი პროდუქტი, აუცილებელია რომ ფული გადავიხადოთ shipping-ში, ამიტომ დაემატება ეს რაღაც თანხა. გირჩევთ რომ ჯერ პროდუქტი შეაგროვოთ, რა რისკიდოს გინდათ რომ $25-ს გადააჭარბოს და შემდეგ იყიდოთ ეგ პროდუქტი, რადგან shipping-ის ფულს აღარ გადაიხდით. მაგალითისთვის განახებთ, აი მაგალითად $26 იღებს ეს ფლეშკები. Buy now. No thanks. და როგორც ხედავთ, აქ თავიდან არჩეულია shipping-ი ფასიანი, მაგრამ თან გვაქვს free shipping. და უცნობთ აირჩიეთ ხოლმე ეგ ფუნქცია, shipping-ის ფულს აღარ გადავიხდით. Amazon-ზე სულ ეს არის, როგორც კი დააჭერთ ამას, ბარათი უნდა მიდიდებული ქონდეთ, თუ ბარათზე თანხა გაქვთ, აქ აირჩევთ change. შემდეგ ჩამოყალთ დაბლა, add card or debit card, ჩაწერთ წინა გრძელ კოდს ბარათზე რაც გაქვთ, ამოწურვის ბადას ბარათის და სახელ და გვარს. რო დაამატებთ ამ ბარათს, შემდეგ უკვე უნდა აირჩიოთ უბრალოდ place your order in USD ან LAS-ში. Და გადავუკვირდით shipping გვერდზე, რომელიც გეტყვით, რომ წარმატებით გამოიწერეთ ეს პროდუქტი. ერთი რაღაცაც უნდა გაითვალისწინოთ, შეიძლება, როდესაც ბარათს პირველად იყენებთ Amazon-ზე, $1 ჩამოგაჭრეთ და ისევ უკან დაგირიცხოთ, რომ ვერიფიკაცია გაიაროს ამ ბარათმა.
სანამ შიპინგი პროცესში არ იქნება, იქამდე შეიძლება თანხარ ჩამოგეჭრათ და გაუქმება შეიძლება ამ გამოწერილი ნივთის. Amazon-ის სულ ეს არის რთული არაფერია. Შემდეგ გადავიდეთ eBay-ზე. იგივენაირად ავირჩიოთ რაიმე პროდუქტი. Ავირჩიოთ buy it now. უმეტესობა პროდუქტებს PayPal-ის მხარდაჭერა აქვთ. Ან თუ გაქვთ PayPal, უბრალოდ აირჩიოთ PayPal-ს და PayPal-ზე თუ აქვთ მიმბული ბარათები და ჩამოჭრის, ან PayPal-ზე თუ აქვთ ანგარიში, პირდაპირ ანგარიში და თუ არა შეგიძლიათ უბრალოდ აირჩიოთ ბარათი. ჩაწერთ ბარათის ნომერს, security code. Security code-ი არის ბარათის იგივე მხარეს ან მეორე მხარეს სამნიშნა კოდი. Და ყველაფერს შეახსნათ იგივენაირად, shipping-ი აუცილებლად change დააჭირეთ, თუ არ სხვა shipping ადრესი აქვთ მითითებული ან არ გაქვთ მითითებული. Და უკვე რომ შეახსნათ აქაც მისამართს და ბარათსაც, დააჭირეთ confirm and pay. უმეტეს შემთხვევაში eBay პირდაპირ ჩამოგაჭერთ თანხას და დაიწყება გამოწერის პროცესი. როდესაც ნივთს გამოიწერთ, აი ამ ფანჯარას გაჩვენებთ, სადაც ეწერება თქვენი მისამართი, შეკვეთის ნომერი და პროდუქტი, რომელიც გამოიწერეთ, დაახლოებითი ვადით როდის მივა იმ ამერიკის მისამართზე. Და შემდეგ უკვე AliExpress-ი. AliExpress-ით თითქმის არ განსხვავდება ერთადერთი, ამ ბოლო დროს PayPal-ის მხარდაჭერა აღარ აქვს. მოუწოდონ ნივთი, რომელიც გვინდა. საკმაოდ დაბალ ფასებშია, მაგრამ დიდი დრო დაჭირდება, რომ აქედან ჩამოვიდეს პროდუქტი. შეგვიძლია გადავთარგმნოთ. Magalta tavurchit buy now an kupit sichas. Da igivenairat miutitet misamarts. Adres shezlobeli iqo ro sva kheqnebis meshobit chamogvidana produkti, rogorc sers Amerika da ase shemdeg, magra mekha svodesvo mizezebis gamo kheqnebis sia shezgudulia. Konkretolat chem shemtkhovashi Amerikis misamartis sheqvanis uflebas armadzlos. ამიტომ პირდაპირ მაქვს საკუთარი საქართველოს მისამართი მითითებული. Თუ კონკრეტულ დეტალები გაინტერესებთ, როგორ მიუთითოთ საკუთარი ქუჩა ან საკუთარი ქალაქი, პირველ რიგში უნდა მიუთითოთ რეგიონი და სოფელი ან ქალაქი, სადაც ცხოვრობთ. ამის შემდეგ ამ ქალაქს აქვს საკუთარი საფოსტო კოდი და gpost.lg-ზე შეგიძლიათ გადამოწმოთ თქვენი კონკრეტული ადგილის საფოსტო ინდექსი. Am ყველაფერს რომ მიუთითებთ ქვეყანას, კუთხეს, ქალაქს და საფოსტო ინდექსს და თუ ამის ამარცხი გამოიწერთ პროდუქტს, ფოსტაში ჩამოვა თქვენ სახელზე ეს პროდუქტი ერთი თვიდან სამი თვის პერიოდში დაახლოებით, იმიტომ რომ ჭირდება ხოლმე ეს მინუსი აქვს, ესე ვთქვათ, AliExpress. მის ამარცხს და ბარათს რომ მიუთითებთ, დააჭერთ, დაადასტურე გამოწერა, დააჭერთ ამას და გამოიწერს ამ ნივთს. AliExpress მხარდაჭერა აქვს უმეტეს პროდუქტზე საქართველოში ჩამოტანის. Და სულ ეს არის. როდესაც ამანათი ამერიკის მისამართზე მივა, მოგივა ტელეფონზე მესიჯი ინექსისგან, რომელ ნომერსაც მიუთითებთ საიტზე დარეგისტრირების დროს. Და საიტზე როდესაც ავტორიზაციას გაივლით, ამოვა ეს ფანჯარა და აირჩიეთ დეკლარირება. გადახდილი თანხაში ჩავწერთ რა თანხაც გადავიხადეთ. თუ მაგალითად გვაინტერესებს სად გადავიხადეთ, Amazon-ზე ან eBay-ზე და ასე შემდეგ. შევდივართ purchase history. Так, არის 28.51, რაც გადავიხადეთ. ჩავწერთ აქ ამას. Და ვირჩევთ დოლარს, თუ დოლარი გადავიხადეთ. შემდეგ ავირჩევთ links, საიდანაც ვიყიდეთ პროდუქტი და ვაკოპირებთ აქ მეორე ველში. აირჩევთ ქალაქს, რა თქმა უნდა, სადაც გინათრო ჩამოიტანონ, სადაც მდებარეობთ და იმ ფილიალში ჩამოიტანონ და აღწერაში ჩაწერთ რა არის ეს პროდუქტი. Da gaithvalitsinat tu didi raodnobit tanxazi aris saubari, rogorits aris 300 dollari an meti. Mogitsat ertitvis gamoulobashi gadaikhadot gambasheba 18% im tanxis rats gadaikhadet. Tu ratkma unda es aghemateba 300 dollars. Amastan ertat unjobesia gadmozerot da advirtot ak invoice-its. Dajiret more actions. Aircheat view order details. უბრალოდ შეგიძლიათ აირჩიოთ printer friendly page. და ეს არის invoice-ის ერთ-ერთი ტიპი. შეგიძლიათ დააჭიროთ printer-ის ნიშანს. Და აქ თუ printer-ი გაქვთ, აუცილებლად აირჩიოთ Microsoft Print to PDF, რო PDF ფაილად შეინახოს, ან save as PDF. აირჩიოთ print და შეინახეთ desktop-ზე. Amazon-ის შემთხვევაში შეხვალთ თქვენ ანგარიშზე orders. Ipowit him შეკვეთას, რომლის invoice-ს გინდათ რომ ნახოთ და აირჩევთ view invoice.
და შეგიძლიათ აირჩიოთ Ctrl P, რაც დაბეჭდის პანჯარას ამოაგდებს და შეინახოთ PDF-ად. პირველი ან მეორე არჩევანით. Amis şemdek ubrol çekizliyat faili satırsa daha çirot. Daha çirot invoice. Da open. Rats daha mı tepsak. Am invoice. Da gag zelift çoğul evru deklare vas. Rats kona utsilu beli arar ise şeyle ba zelen işu eçem tuhaşi mokt hova neg. Am idom şegulia uçuz bir davir deklare va. Da tu imi şemdek ima tuhaşi deklare va. Rats uke gavak etet. Ka çoğunep drogur çekizliyat şey uçalat. როდესაც დააჭერთ ამას, დააჭერთ გაგრძელება და უკვე დეკლარებულია. თუ დავუშვათ რაიმე მესჯი მოვიდა ტელეფონზე, რომ დეკლარება უცილებელია, დავაკლიკებთ აი ამ რიცხვებს, დეკლარებაში გადავალთ. აქ რასაც შევცვლით, შეგვიძლია აღვიჩინოთ დამახსოვრება, მაგალითად ფაილს ვატუშნოთ, დაიტვირთება, დავაჭერთ დამახსოვრებას და დაემატება ინვოისით. ისღა დაგვრჩენია, რომ დაველოდოთ, როდესაც გამოიგზავნება ამერიკიდან კიდე ერთი მესჯი მოგვივა, ამანათი უკვე საქართველოში Intel Express-ის ჩვენ ფილიალში რო ჩამოვა, ტელეფონზე მოგვა მესიჯი და საიტზე თუ შევალთ, აი აქ ჩამოსულებში იქნება გადმოსული ეს ამანათის ფანჯარა. რის შემდეგაც შეგვიძლია ონლაინ გადავიხადოთ ბარათით გადასახადი წონის, სადაც უკვე წერია, ან პირდაპირ მივიდეთ და ქეშით გადავიხადოთ ადგილზე ამანათის გამოტანისას. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ ან მოგეწონათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.